მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ტარო, ტარო რაიდერ ვაიტის ეს დასტა. ასეთ თემაზე: ადამიანი მახრჩობელა თქვენს ცხოვრებაში. სიტუაცია, რომელიც გახრჩობთ, როცა ნატრობთ, რომ ის რაღაც მალე დამთავრდეს, როდის შეიცვლება ეს ყველაფერი და რითი შეიცვლება? რა ჩაანაცვლებს აი ამ რაღაც ძალიან ისეთ დამძიმებულ სიტუაციას თქვენ ცხოვრებაში? რა მოყვება ამ დაღმავალ პერიოდს? როგორი აღმავალი პერიოდი მოყვება? ამიტომაც ყველამ ვიცით, რომ ცხოვრება კიბია და როცა ვეშვებით, იქვე უნდა ვიცოდეთ, რომ აღმართიც იქნება. სადაც დაღმართია, იქ არის აღმართიც. მოკლედ, აი ესე ჩამოვყალიბდეთ და შევთანხმდეთ ამაზე. სადაც არის დაღმართი, იქ არის აღმართიც. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. სქემის მიხედვით და მე აქ შევარჩი ასეთი შეკითხვები. როგორ ხედავთ ტარო თქვენ, თქვენი ნერვები, ემოციები, რა მდგომარეობაშია? რა მდგომარეობაში ხართ ეხლა? მეორე შეკითხვა იქნება: ადამიანი მახრჩობელა თქვენ ცხოვრებაში, ანუ ენერგოვამპირი. ენერგოვამპირი ადამიანი, რომელიც აი ელზე გეხვევათ და ცდილობს, რომ აი მოგინელოთ. აი როგორც ანაკონდას შეუძლია ხო რაღაცა გადაყლაპოს, რაღაცა ცოცხალი არსება და ის კუჩნაწლავში ჯერ სანამ ჩავა, ნუ კუჩში, აი ეს რაღაცა ამუშავებს აი ამ ცოცხალ ორგანიზმს ტანში. ქეზარმავალი ხო გრძელია, ხო? სანამ ჩავა კუჭამდე, ხო? ის ამუშავებს აი ამ რაღაცა ჟეჟავს, ჭლიტავს, რაღაცნაირად არბილებს კუნთებით, არბილებს და აი ეს უკვე დამუშავებული მიდის კუჩში. და კუჭი უკვე ინელებს და ასე შემდეგ რა. და გამოისვრის გარეთ მერე. უსიცოცხლოდ და გაუბედურდებულ და დაღუბულს. ასე რომ თქვენ რომ გადაირჩინოთ თქვენი თავი ამ ეგრეთ წოდებული ანაკონდასგან, რომელიც ყელზე გეხვევათ და გახრჩობთ, გინდათ რომ დააღწიოთ თავი ამ სიტუაციას. ვნახოთ ამ ყველაფერზე რა ინფორმაცია აქვს ტაროს. მესამე შეკითხვა ჩავთე: რა გასწავლათ ამ განსაცდელმა და რას გასწავლით? რა გზას გადიხართ? რამდენად წაგადგებათ თქვენ ეს გამოცდილება? მეოთხე: რასაც იმსახურებთ ძალიან მალე, რას ხედავს აბატარო? რას ხედავს თქვენ ცხოვრებაში? რას იმსახურებთ აი იმ კარგს, იმ ბედნიერს? იმიტომ რომ თქვენ ნამდვილად იმსახურებთ, რა თქმა უნდა, თუ გადარჩებით და ღმერთმა გადაგარჩინოთ, რა თქმა უნდა, გადარჩებით. მაგრამ იცით რა არის, გადარჩენაც არის და გადარჩენაც. თუ ემოციები გაგიუბედურდათ და გაგინადგურდათ ნერვული სისტემა, მერე თქვენ დაგჭირდებათ რეაბილიტაცია, ასე ვთქვათ, ხო? ამიტომ დროულად უნდა გაუშვათ ასეთი ადამიანი. შეამჩნევთ თუ არა თქვენ ცხოვრებაში, რომ აი ეს პიროვნება ძალიან ძალიან დიდი დოზით გიგზავნით და აგზავნის თქვენს მიმართ აი ამ უარყოფით ენერგიებს, ხო? აი მართლაც როგორც ანაკონდა, ისე გეხვევათ და ნელი სიკვდილით, ასე ვთქვათ, კლავთ და გოპავთ, ხო? უნდა მიხვდეთ, რომ ეს არის ტიპიური ენერგო ვამპირი. ის ხაჩავთ თქვენ ენერგიას თავის კარგად ყოფნისთვის, მაგრამ ეს იმას გონია, რომ კარგად იქნება, იმიტომ რომ ეს თქვენი ენერგია, თქვენი საკუთარი ენერგია, რომელსაც სამყარო გიგზავნით თქვენ, უშუალოდ თქვენ. აი სხვას როგორ გამოადგება, ეს უკვე მარტო სამყარო მიცის. როგორ გამოადგება, რანაირად გამოადგება, შეიძლება ეს თქვენი ენერგია მას ძალიან დამღუპველად გამოადგეს, მაგრამ თქვენ ხო გაკლდებათ, ხო? ფაქტია, რომ გაკლდებათ. შემდეგ, რასაც იმსახურებთ ძალიან მალე და ბოლოს ტაროს რჩევა. აი ესეთი სქემა მოვიფიქრე და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. მე მგონი საკმაოდ საინტერესო გამოვა ეს ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და შეიძლება რაღაც ისეთი საინტერესო და ძალიან აუცილებელი, შეიძლება ითქვას, აუცილებელი ინფორმაცია გაჟღერდეთ თქვენთვის, რაც ძალიან დაგეხმარებათ. ან შეგიმსუბუქებთ სიტუაციას. ნახოთ. ესე იგი, ვსაუბრობთ თემაზე: ადამიანი მახრჩობელა თქვენ ცხოვრებაში, როცა ნატრობთ, როდის გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში? ნახოთ. პირველი:
თქვენი ნერვები და ემოციები რა მდგომარეობაშია, როგორ ხედავს არო ამას. მეორე. ადამიანი მახჩობელა თქვენ ცხოვრებაში, ეს უშუალოდ სათაურია, კი ბატონო, რომელიც გაჟღერდა აგრეთვე შეკითხვაშიც. მესამე, რას გასწავლით ეს განსაცდელი, ან რას გასწავლით, ან რას როგორ გამოცდილებას მიიღებთ, აი ასე. მესამე. მეოთხე, რასაც იმსახურებთ ძალიან მალე. მეხუთე, ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა. პირველი. პირველი, თქვენი ნერვები და ემოციები. როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ემოციებს, თქვენს ნერვულ მდგომარეობას, თქვენს ფიქრებს, აი თქვენს განწყობას, ყოველდღიურ განწყობას, აი როგორ განწყობაზე ხართ, როცა აი ამ სიტუაციაში გიწევთ ოფნა და ცხოვრება. ნახოთ პირველ. Ну, ამას შეხედეთ. სიტუაცია ძალიან დამტკუნველია. Ძალიან დამზიმებულია. Სადაც ხმლები ჩანს ტაროში, რომ იცოდეთ ის ერთგვარი გაკვეთილიც გამოვა ახლა ეს. Სადაც ხმლები ჩანს, ეს არის დაძაბული სიტუაცია, ფიქრები. Მდგომარეობა, გამოუვალი მდგომარეობა. Აქ ჩანს სავარაუდოდ გამოშდება ადამიანი, ან შეიძლება უკვე ახლა ჩანს. Აი ეს მესამე პიროვნება. მესამე პიროვნება, რომელსაც აქვს აღებული თქვენი მეურვეობა, თუ როგორ ვთქვა, თქვენი პატრონობა. თითქოს თქვენ უნდა რომ თქვენ დაგიცვათ. Აი ეს პიროვნება, თითქოს უნდა რომ თქვენ დაგიცვათ აი ამ სიტუაციაში. Და ცდილობს რომ გაგარიდოთ აი ამ სიტუაციიდან. აი ამ ერთი არკანით შემიძლია გითხრათ, რომ აქეთკენ მღელვარებაა. იქითკენ დამშვიდებულია. სავარაუდოდ თქვენ გადიხართ სამშვიდობო გზაზე. მშვიდობიანობაზე უკვე დრო არის რომ გახვიდეთ. ეს გაშლა ეხება ორივე სქესის ადამიანს. როგორც მამაკაც, ასევე ქალბატონებს. მამაკაცებო, თქვენ ცხოვრებაში არის ვიღაც, ვინც გიკვლევთ გზას, ვინც გეხმარებათ, ხოლო ქალბატონების ცხოვრებაში არის ვიღაც მეგობარი, თუ ვიღაცა მეგობარი მამაკაცი, შეიძლება ეს იყოს მამა, შეიძლება ძმა იყოს, რომელიც გეხმარებათ, მხარში გიდგათ, რომ უბრალოდ ადვილად გადალახოთ აი ეს ძიმე სიტუაცია. მეორე არკანი, ნახოთ აბა, მეორე შეკითხვა იყო. ადამიანი მახჩობელა თქვენ ცხოვრებაში. ეს უშუალოდ სათაურია ჩვენი ვიდეოსი და ნახოთ შეკითხვებშიც იყო დასმული. ადამიანი მახჩობელა თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ აბა როგორ ჩანს. Деда. Кинат гачვენოთ. არ შეგეშინდეთ უკეთ, ხო? ნახეთ. ადამიანი მახჩობელა თქვენ ცხოვრებაში. დემონი, ენერგო ვამპირი, ვემი დამაჟრიალა. ენერგო ვამპირი ხახნო, ტიპიური ენერგო ვამპირი, რომელიც იცით როგორია. თან გიჭირთ მისგან გასვლა. თან რაღაცნაირად გიჭირთ. აი შებოჭილი ხართ. შებოჭილობა გაქვთ, აი ამ პიროვნების მხრიდან. თავის დაღწევა გიჭირთ. შეიძლება ეს იყოს გრძნობები. შეიძლება ის იყოს რაღაცა მიჯაჭვულობა, შეიძლება ის იყოს რაღაცა ვალდებულება, შეიძლება იყოს სიტუაცია, რომლისგანაც უბრალოდ ვერ გადიხართ. მაგრამ იცით რა არის? ყველაფერი ისევ ჩვენს ნებაზეა. თუ თქვენ გინდათ, რომ თავი გაითავისუფლოთ, თუ თქვენ გინდათ, რომ დატკბეთ თავისუფლებით, თქვენ ახლა არ ხართ თავისუფალი, თქვენ ხართ შებოჭილი აი ენერგეტიკული ვამპირის მიერ, რომელიც არის თქვენს ცხოვრებაში. ამ პიროვნებამ შეგიქმნათ სიტუაცია. სიტუაცია ფაქტიურად აი როგორ გითხრათ, ციხეში იმყოფებით რა. ხართ თითქოს თავისუფალი, მიდიხართ მაღაზიაში, იქ აკა მოძრაობთ, მაგრამ თქვენ არ ხართ თავისუფალი, ხო? აი გესმით ხო რასაც ვამბობ. ამიტომ უნდა მოუხმოთ თქვენს ემოციებს, თქვენს ნერვებს. უნდა მონახოთ მყარი ადგილი თქვენს ცხოვრებაში. თქვენი მე უნდა იპოვოთ. რა გინდათ? საკუთარ თავს შეეკითხეთ. რა გინდათ? გინდათ ასე ცხოვრება?
ხო არ გინდათ, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ არ გინდათ, თქვენ გინდათ, რომ განთავისუფლდეთ. Რაც არ უნდა იყოს, აქ ჩანს მოჭარბებული დიდი გრძნობები. Შეიძლება ეს იყოს დიდი სიყვარული, შეიძლება ეს იყოს რაღაც აი დიდი, ყველაფერი დიდი მოჭარბებული დიდი გრძნობები, რაც არის დაკავშირებული გრძნობებთან. Სამყაროს არ უყვარს აი ეს გაფანატება ადამიანების. Ზომიერება. Ზომიერება. Ოქროს შუალედი დაიჭირეთ ყველაფერში. Თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამისგან. Თორე შეიძლება ეს მართლა ანაკონდად გეკცეთ ცხოვრებაში და ფრთხილად იყავით, გაფრთხილდით, საკუთარ თავს გაუფრთხილდით, სულის ტაძარს გაუფრთხილდით. Მესამე, რას გასწავლით ეს განსაცდელი? Საკუთარი თავის ფლობას. Თქვენ აი ნახეთ, საკუთარი თავის ფლობას გასწავლით და სიტუაციის მართვას გასწავლით. Რომ თქვენ აღარ დაუშვათ ამის მერე ანალოგიურ სიტუაციაში საკუთარი თავის ჩაგდება. Თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, დაბრძენებული, დაჭკვიანებული და იცით რა არის, როცა ადამიანს თვალი აეხილება თუ რა ხდება მის თავს, უკვე იმ წუთიდანვე იწყება მისი ხსნა. Და აი ეს არგანიც არის მაგისი ნიშანი, რომ თქვენ განთავისუფლდებით და პირიქით უფრო კარგად გააკონტროლებთ ამ სიტუაციას. Ეს სიტუაცია თქვენთვის გახდება მიუღებელი. მიუღებელი. აი ნახეთ, ახლა შეადარეთ ეს ორი არგანი. Ადამიანი მახრჩობელა ანაკონ. ანაკონდა, ასე ვთქვათ, ნუ ბჭყალებში და უძახოთ, მოდით, ანაკონდა, რომელიც შემოხვეულია თქვენზე და არ გაძლევთ თავისუფლებას, ხო? შებოჭილობა გაქვთ, ეს არის ემოციური თუ რანაირიც არის. Ახლა ეს თქვენ გეცოდინებათ. და თქვენ შეიძლება აქ იყოს მამაკაცი, შეიძლება ქალბატონი, ვისაც ეხება ეს ინფორმაცია, თვითონ მიხვდებით. ვიდეო ეკუთვნის ორივე სქესის წარმომადგენელს. აქ მიხარია, რომ უკვე ჩანს ნიშნები იმისი, რომ თქვენ აცნობიერებთ, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში და იწყებთ საკუთარი თავის განთავისუფლებას. Ანუ თქვენ იმორჩილებთ სიტუაციას ბოლომდე. Იმორჩილებთ, აჩმორებთ, ასე ვთქვათ. ძალიან ისეთი ჟარგონული სიტყვა, ხო? რაღაც აი აჩმორებთ სიტუაციას, აჩმორებთ იმ პიროვნებას, რაღაცა ძალას გამოაცლით თქვენ. აქამდე ხო ის გაცლიდათ ძალას, მაგრამ თქვენ რაღაცნაირად თითქოს ძლიერდებით მას, იმიტომ რომ აცნობიერებთ ძალიან ბევრი რაღაცა გააცნობიერეთ უკვე. Ძალიან ბევრი რაღაცა გააცნობიერეთ და თითქოს აი ეს მიზიდულობა სუსტება მასა და თქვენ შორის. Კიდევ გეუბნებით, ეს შეიძლება არც იყოს ადამიანი, უბრალოდ ადამიანისგან შექმნილი შეიძლება იყოს სიტუაცია, ან შეიძლება კონკრეტულად ადამიანიც იყოს. გესმით? სიტუაცია ან ადამიანი, რომელიც უბრალოდ გახრჩობთ. მახრჩობელასავით არის შემოხვეული თქვენზე. Შემდეგ მეოთხე, რასაც იმსახურებთ ძალიან მალე. ვნახოთ, აბა რა არის ეს? Რასაც იმსახურებთ ძალიან მალე. Და ეხლა მე რომ გაჩვენოთ ეს, ცოტა შეგეშინდებათ, ამიტომ ამას აქვს ორი მნიშვნელობაც. ძალიან მალე დასრულდება ეს ამბავი. Და რაც მთავრდება, თქვენ ხო იცით, რომ იქვე იწყება ახალიც. Მოდით ნახოთ, რა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში? Რა არის ის კარგი ახალი ამბავი? Რა არის? Მოკლედ თავდება ეს სიტუაცია, რომელიც თქვენ განერვიულებდათ, გზავდათ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით უკვე, როცა გააცნობიერეთ თუ რა მდგომარეობაში ხართ. Და ვნახოთ, აბა, არა, მაინც უნდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ არ გეგონოთ, რომ მე ამას ვიგონებ და რაღაცა. Აი ეს არის მეოთხე, რასაც იმსახურებთ ძალიან მალე. ეს არის ცხენზე ამხედრებული ფაქტიურად სიკვდილი. მაგრამ ამ შემთხვევაში, აი ამ შემთხვევაში, ხო, ეს პირდაპირი მნიშვნელობით კი არ იკითხება, არამედ უბრალოდ თავდება ეს სიტუაცია. გესმით? წერტილი ესმევა. სიკვდილი ხო ზოგადად ყველაფრის დასასრულია, ხო? ყველაფრის დასასრული, წერტილი ესმევა, ხო? ეს სიტუაციაც თავდება.
ამ პიროვნებასთან ურთიერთობა მთავრდება. Ამ პიროვნებით ეს სიტუაციაც მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და ვნახოთ ახლა რა იწყება. Მაგას ვაგრძელებ ზუსტად ახლა. Რა გრძელდება თქვენ ცხოვრებაში? Როგორ შეიცვლება აი ეს ენერგო ვამპირული სიტუაცია, რომლის მსხვერპლიც იყავით თქვენ? Როგორ გრძელდება? Ძალიან მინდა რომ კარგი იყოს, კარგი რაღაცა ინფორმაცია. Იმიტომ რომ როგორც დავიწყე ჩვენი დღევანდელი საუბარი, იმას გავიმეორებ. Აღმართს მოყვება დაღმართი და პირიქით, დაღმართს მოყვება აღმართი, სადაც დაღმართია, იქ არის აღმართიც. Ვნახოთ. Კი ბატონო, აი აქ ჩანხართ თქვენ მეოთხე შეკითხვაზე, რასაც იმსახურებთ ძალიან მალე. Ესე იგი, ხომ თავდება ეს? Თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, აი უსაზღროდ გაძლიერებული, სულიერად, მენტალურად. Ეს აისახება თქვენს ჯანმრთელობაზედაც, თქვენს ფიზიკურ სხეულზე აისახება. Თითქოს ენერგიები დაგებრუნდებათ, ხალისი დაგებრუნდებათ ცხოვრების. გესმით, იმიტომ რომ მონახავთ თქვენს გზას, რომელიდანაც თქვენ იყავით ფაქტიურად აცდენილი იყავით. Აი ამ გზიდან თქვენ უბრუნდებით თქვენს საკუთარ გზას. Და რაც შეეხება მეორეს, ეს არის ცხოვრებისეული არკანი, რომელიც აი ამ ყველაფრიდან თქვენ ისწავლით რაღაც მნიშვნელოვანს. Ცხოვრება სიბერემდე უხო გაგიგიათ, სწავლა არასოდეს არ არის გვიან. Შეიძლება ეს არკანი ნებისმიერ დროს ამოვიდეს. Და ჩვენ ვსწავლობთ ყოველდღიურად, ყოველთვე, ყოველწლიურად. Ყოველი მოვლენიდან შეიძლება ვისწავლოთ. Შეიძლება ისეთი რაღაცა მოხდეს, რომ გაგვიკვირდეს, ეს როგორ დამემართა მე? Ვკითხოთ საკუთარ თავს. Მაგრამ ჩვენ არ ვიცით ეშმაკი რომელი მხრიდან შემოგვიწვრება. Არ ვიცით. Ეს ცხოვრება, ჩვენ ადამიანები ვართ, ცოცხალი ორგანიზმები. Სწორედ აი რო შემოგვიწვრა ის, რო შემოგვიწვრება ის ეშმაკი, ის არის ჩვენი სუსტი წერტილი. Და სამყარო ასეთნაირად მიგვანიშნებს, რომ მიაქციე შენს სუსტ წერტილს, სუსტ მხარეს, გაძლიერდი აი ამ მიმართულებით, რომ სხვა დროს მომაკვდინებლად არ შემოგიწურეს იგივე გზით ეშმაკი. Იმიტომ რომ ერთი და იგივე შეცდომას სამყარო არ ვპატიობს. Შეიძლება ერთხელაც საბედის წერო აღმოჩნდეს ის ჩვენი ერთი და იგივე დაშვებული შეცდომა. Შემდეგ მეხუთე ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო? Ტარო გირჩევთ რას? Გაძლიერდით. Გაძლიერდით და ყური დაუგდეთ. სამყაროს ყური დაუგდეთ თქვენს ფარველ ანგელოზებს. Აი აქ ჩანს ძალიან ცეთი ფილოსოფიური ადამიანი, დაბრძენებული, დაჭკვიანებული. Შუახნის ასაკზე უფრო დიდი წოვანების, შეიძლება ეს ფიზიკურად არ იყოს ამდენი წლის, უბრალოდ გამოცდილებით არის. გესმით? Აი ეს გამოცდილება ისე დააბრძენებს ამ ადამიანს, ისე დააჭკვიანებს ამ ადამიანს, რომ შეიძლება ეს იყოს ტოლფასი აი იმ გამოცდილება მიღებული ადამიანისა, რომელმაც მთელი ცხოვრება გაიარა და უბრალოდ აი ასეთი ტკივილიანი გამოცდილება არ მიუღია. გესმით? Თქვენ რომელმაც გაიარეთ აი ეს ენერგო ვამპირის შემოტევა, ეს ხართ თქვენ. Კიდევ გეუბნებით, აქ არის კვერთხების მეფე, მაგრამ არ არის აუცილებელი ეს ზუსტად მამაკაცი იყოს. ეს ვიდეო იწერება ორივე სქესის წარმომადგენლისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასე მამაკაცებისთვის. პიროვნება, რომელიც ჩანს დაბრძენებული, დაჭკვიანებული, მისი ფილოსოფიური აზროვნება, მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა ხდება უფრო სრულყოფილი, უფრო გონივრული. Იცით რა არის? Ეხლა იმდენად დიდ გამოცდილებას მიიღებს ეს ადამიანი, რომ ეხლა აქეთკენ კი არა და გონი იქით შეაცდენს ეშმაკს. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Რა თქმა უნდა, გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ, თორე ეს პიროვნება იქნება სულიერად გაზრდილი, მენტალურად გაზრდილი. Ну, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა.
ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. Ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო. Ძალიან საინტერესო. Და რაც თავარია, კარგი, ლოგიკური დასასრულით. Კარგი და ლოგიკური დასასრულით. Შემოკარგებო, მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ ქვემოთ. Მოწონებაზე ეს მოწონება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, იმისათვის რომ ასრულდეს აი ეს ინფორმაცია. Განხორციელდეს ეს ინფორმაცია თქვენზე, თქვენ გაძლიერდეთ ამ ინფორმაციით და იმუშაოს ამ პროგრამამ, ასე ვთქვათ, თქვენთან მიმართებაში. Ეს მოწონება, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან კარგია, როგორც ამოტივაციოთ, რომ მქონდეს ხალისი, მქონდეს მოტივაცია, რომ ყოველ დღე თქვენთან აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები ვაწარმოო და ჩავწერო და გაჩვენოთ და ვისაუბროთ. Და აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი ყოველი თითოეული თქვენი მოწონება და დალაიქება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, აი ასეთ თემებზე, ვისაც აინტერესებს, ვისაც უნდა საკუთარი თავის გაძლიერება, აი ესეთნაირად მენტალურად, სულიერად, თუნდაც ტაროს რჩევებით, იმიტომ რომ რა არის იცით, ყველაფერზე პასუხი არის ჩვენში, მე ამაზე არაერთხელ მითქვამს, ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე. უბრალოდ ამისი დადასტურება გვინდა, რაღატომღაც და ტაროს იმიტომ ვეკითხებით. Და ტაროს ადასტურებს ან არადასტურებს, ხო გესმით? Აი რაღაც აი ესე, პერსონალურად ტაროს გარშა სწორედ ამას ემსახურება, რომ თქვენ გაძლიერდეთ თქვენს გადაწყვეტილებებში. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ. ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი: WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი, Messenger-ი, Telegram-ი, ამბობდ რომ დაემატა Telegram-იც. Და დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხს. ჩვენ ვისაუბრებთ ტაროსთან, გესმით? ჩვენ ვისაუბრებთ ტაროსთან და ის გვესაუბრება ჩვენ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. უღრმესი მადლობა თქვენ ყველას, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. უღრმესი მადლობა თქვენ ყველას. მომავალ შეხვედრამდე.